გამარჯობა. დღეს ვისაუბრებ ზარის წამოწყების ახალ დიზაინზე. ალბათ შეამჩნევდით, რომ ზარის წამოწყებისას შეიცვალა დიზაინი, თუმცა ეს არ ნიშნავს, რომ შეიცვალა ფუნქციები, ასე რომ არ დავიფნეთ, თითქმის ყველა ფუნქცია არის იგივე, უბრალოდ დიზაინი შეიცვალა. მოდით ვნახოთ კონკრეტულად როგორ შეუერთდეთ, უბრალოდ როგორ წამოვიწყოთ ზარი. გავაწკაპოთ მიძნავ relax, ანუ სპონტანურად წამოვიწყოთ ზარი და განვიხილოთ აი ეს შეცვლილი დიზაინი, რომელიც საკმაოდ კომფორტულია. თუ დააკვირდებით, ნახავთ, რომ თითქმის არაფერი არ არის ახალი. პირველ რიგში, აი ამ ღილაკის საშუალებით არეგულირებთ კამერას, ანუ სანამ შეხვედრას შეუერთდებით, მანამდე შეგიძლიათ დაარეგულიროთ კამერა, გქონდეთ თუ არა ჩართული. თუ გადაწევთ ამ ღილაკს, კამერა ჩაერთვება, თუ უკან გადმოწევთ, მაშინ კამერა იქნება გამორთული. აქ არის სამი განყოფილება. თქვენ თუ გსურთ სტანდარტულად შეხვედრასთან შეერთება, მონიშნავთ აი ამ პირველ კომპიუტერის ხმას, შემდეგ შეგიძლიათ დაარეგულიროთ, ანუ ან აუწიოთ ხმას, თქვენს ხმას, ან დაუწიოთ. ჩართოთ ან გამორთოთ მიკროფონი და ისე შეუერთდეთ შეხვედრას. აგრეთვე თქვენ შეგიძლიათ მოინიშნოთ მესამე ღილაკი და საერთოდაც მთლიანად გათიშოთ ხმა და ისე იყოთ შეხვედრასთან შეერთებული. ამიტომ თუ სტანდარტულად შეხვედრასთან შეერთება გსურთ, ჩართეთ ან გამორთეთ კამერა, შემდეგ დააწკაპეთ კომპიუტერის აუდიოს და დააჭირეთ Join Now ღილაკს. გმადლობთ ყურადღებისთვის.